მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში ვითამაშებთ Minecraft-ს 1.21-ის ვერსია არის და დაწერეთ კომენტარებში თუ მოგეწონათ, მაგრამ ჰარდკორულად ვითამაშებთ. ჰარდკორული ცოტათი მოხდილი მაქვს, ანუ ხო, მოვხოდე ცოტათი. და ცოტათი კი არა, კარგად მოხდილი მაქვს და გაჩვენებთ ეხლა ჩემ ჰარდკორ world-ს. ხო და შემიფასეთ 10 და რამდენს დავუწედი ჩემ hardcore world-ს, რადგან ორი world-ი მქონდა და ერთში შემთხვევით მოვკვდი, იმიტომ რომ გარეთ დავტოვე ჩემი კაცს, კაცურ და ეგ. ხო, ორი წუთი, ხო და გავაგზავნოთ, დავაჭიროთ თამაშს და ჩემი hardcore world-ი ეხლა მიდი და ეს იყო მგონი, ხო? ეს იყო თუ არ ვცდები ჩემი hardcore world-ი, ხო. ნუ ამ მოჯავ ლაუნჩერში მიყენია ალექსის სკინი და ეგ არ შემჩნიოთ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი Minecraft-ია და მე სკინი არ ვჩივი. შემიძლია სკინი დავიყენო, მაგრამ მოჯავ ლაუნჩერში რომელიც იყო, ეგ არ მახსოვს და ხო, სამწუხაროდ მოჯავ ანუ მარტო Minecraft-ში კი არ შეგიძლია დაიყენო. მაგათ შეგიძლია დაიყენო, ნუ ესეც Minecraft-ია, მაგრამ მოჯავ ლაუნჩერზე ვთამაშობ. თუ გინდათ დავდეთ ტრაილერი როგორ ვთამაშობ ასით Minecraft-ს ტელეფონში, <coughs> მერე გეტყვით. მერე გეტყვით ყველაფერს. და ანუ ყველა ვიცი ალბათ მოჯავ ლაუნჩერი, მაგრამ ეს რა არის? დაიცადეთ ძმა. ორი წუთი ხალხო. შევარ და დაიბრუნდებით რა. მეგობრებო, შემოვედი, ხო, ეხლა რაღაცები ჭედავდა და აი ჩემი ყველაფერი ვებიც მაქვს. ეს არის პოჯავ ლაუნჩერი, მოჯავ ლაუნჩერი. ეს ერთი ყველაზე მაგარი თამაში მთელია იმაში. აი ესა. და დაწერეთ კომენტარებში, ხო, ამ ვიდეოში არ გადავიღებთ ვიდეოს ამაზე, იმიტომ რომ ვერც გადავიღებთ, იმიტომ რომ ნახეთ მიჭედავს ვიდეოს რო ვიღებ და ეს ვიდეო უნდა გავგზავნო ნიკას, ხო და ნიკა ტუტორიალს დაგიდებ როგორ უნდა ჩავიწეროთ. როგორ უნდა ჩავიწეროთ ტუტორიალს დაგიდებ მოჭილი.